America is a place where all things are possible. I, Donald John Trump, do solemnly swear. Договор о вхождении Республики Крым и города Севастополь в Российскую Федерацию. Brexit means Brexit. Ukraina Amerika Rusetis urtiertobebshi. Chernobyli, seriali da narrativebis konflikti. Ekonomika tu jamrteloba, sazogadoeba qalbi dilemis tsinashe. Მოგესალმებით, ეს 52-ე პარალელია. მე გიორგი გვიმრაძე ვარ. გასულ კვირას კონგრესის წინაშე წარედგა ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი ჯო ბაიდენი მიმართვით, რომელიც ეხებოდა მისი პრეზიდენტობის პირველ 100 დღეს. სწორედ ამ მიმართვასთან დაკავშირებით ჩვენ ვესაუბრეთ ოქსფორდის საერთაშორისო ურთიერთობათა პროფესორს ნილ მაკფარლეინს. ამ ინტერვიუს სრულად ცხადია ჩვენს ვებსა და Facebook-ის გვერდზე შემოგთავაზეთ, თუმცა გსურს დღეს ამ ინტერვიუდან მცირე ნაწილი შემოგთავაზოთ. Სადაც ვისაუბრებთ ძირითადად იმ მოცემულობაზე, თუ როგორია ამერიკისა და რუსეთის, დასავლეთისა და რუსეთის დაპირისპირება უკრაინის გარშემო და ასევე ევროპაში მიმდინარე პროცესი, როდესაც ჩვენ ვიხილეთ დიპლომატების გაძევებას სხვადასხვა ქვეყნიდან, მათ შორის რუსეთიდან. Სწორედ ეს თემები იქნება შემოთავაზებული ამ ინტერვიუს ამ მცირე მონაკვეთში. Mr. McFarlane, we have Patono McFarlane. ერთ-ერთი სივრცე, სადაც დღეისათვის დასავლეთი და რუსეთი ერთმანეთს უპირისპირდება და სიტუაცია დაძაბულია, ეს არის უკრაინა. მოვლენათა განვითარება უკრაინაში ყველას გვაწუხებს. თქვენი აზრით, რასთან არის ეს დაკავშირებული? Well, if you look, take a look at the very recent history, აღსანიშნავია, რომ საზღვართან რუსული ძალების გადასროლა დაემთხვა დონეცკში ფრონტის ხაზზე ინციდენტების გაზრდას. უნდა ვაღიარო, რომ მიმდინარე კრიზისიდან გამომდინარე, არ მესმის რუსეთს რატომ უნდა უნდოდეს უკრაინასთან კონფლიქტის ხელახალი გაღრმავება. Art საშინაო და art საგარეო პოლიტიკა მას ამისთვის ხელს არ უწყობდა. ახლა როგორც ვიცი, დაიწყეს გადასროლილი სამხედროების უკან დახევა, რაც აჩენს ბუნებრივ კითხვას, რას აკეთებენ ისინი სინამდვილეში. Ძალიან უცნაური სამხედრო წვრთნები ჩაატარეს და მოხდა ძალების ფართო კონცენტრაცია. Სხვა მიზეზების არარსებობის ფონზე ვფიქრობ, უბრალოდ ძალის დემონსტრირებას აქვს ადგილი, ვიდრე უკრაინაში შეჭრის მცდელობას. სავარაუდოდ, მათ ამით უკმაყოფილება გამოხატეს უკრაინის დასავლეთთან დაახლოების გამო და მთლიანად უკრაინის ხელისუფლების მიმართ. ასევე ეს იყო რეაქცია სანქციებზე. გარდა ამისა, საუბარია ჩრდილოეთის ნაკადზე და რისკებზე, რომ გერმანიამ რამენაირად შეაჩეროს მისი აღსრულება. არ ვიცი, რუსეთი შეიძლება ნებისმიერ რამეზე განაწყენდეს, მაგრამ თუ ჩრდილოეთ ნაკადია ის, რაც მათ სურთ, მაშინ სამხედრო აგრესია უკრაინის წინააღმდეგ ნამდვილად არ არის გამოსავალი. ასე რომ წყალი ძალიან ამღრეულია. Კარგი ამბავი კი ისაა, რომ უკრაინის ისტორიის ეს კონკრეტული ეპიზოდი სავარაუდოდ დასასრულს უახლოვდება. ამასთან ერთად არაერთი ანალიტიკოსია, რომელიც აღნიშნავს, რომ თავის მხრივ ზელენსკის აქედან სარგებელი აქვს, არა ომიდან, არამედ დაძაბული სიტუაციიდან, ომის დაწყების შესაძლებლობიდან. ამაზე რას გვეტყვით? That's quite possible. შესაძლებელია უკრაინის პოლიტიკას კარგად არ ვიცნობ, მაგრამ ისტორიულად ვიცი, რომ როდესაც ლიდერს საშინაო პრობლემები აქვს, კარგია თუ საგარეო საფრთხე გამოჩნდება, რადგან იქმნება მხარდაჭერა ლიდერისადმი. თუმცა მე ვფიქრობ, რუსეთმა რაც გააკეთა, გააკეთა საკუთარი ინტერესებიდან გამომდინარე. და თუ თქვენი ვარაუდი სწორია, ზელენსკი უნებურად იღებს ამ ბენეფიტებს საკუთარი ძალისხმევის გარეშე. Recently on one side Sul Sotakhnis tsin Zelenskim shestavaza Putins Donbashi shekhvedra. Putin magi sapasukhot Moskovshi dapatisha. Amaze ras itqvit, ramdenat shesadzlebeli es shekhvedra akhlo momavalshi. In foreseeable future. Well, I don't think Mr. Putin არ ამგონია ბატონი პუტინი დათანხმდეს შეხვედრას ფრონტის ხაზზე დონეცკში. შესაძლოა სოჭი იყოს კომპრომისი, იქნებ ორივე იქ ჩავიდეს. თუმცა ვფიქრობ, ბატონი პუტინის მხრიდან ბატონი ზელენსკის დაბარება მოსკოვში და შემდეგ ზელენსკის წასვლა მოსკოვში მისთვის ძალიან საზიანო იქნება. ამით პუტინი ეუბნება, რომ პრობლემები მოსკოვში გვარდება და არ ვისურვებდი ყოფილიყავი უკრაინის ლიდერის ასეთი ზეწოლის პირობებში, რადგან ყველაფერთან ერთად უკრაინაში მძლავრი ნაციონალისტური ძალები არიან და მას რომც მოუნდეს რუსეთს ხელი ჩახკიდოს და თქვას, ბატონო პუტინო, თუ შეიძლება დაგვეხმარეთ, ეს შიდა პოლიტიკაზე კარგად არ აისახება.
ასე რომ დონბასი არ ამგონია გამოვიდეს. ამიტომ სოჭი კარგი იდეაა. თან წელიწადის ამ დროს იქ მშვენიერი ამინდია. It's nice at this time of year. We have kind of experience that ჩვენ გვაქვს გამოცდილება, რომ შეერთებული შტატების ყველა ახალი ადმინისტრაცია ყოველთვის ცდილობს გარკვეულ გადატვირთვას, მაგრამ პირველი 100 დღის განმავლობაში ჩვენ ეს ვერ ვნახეთ. ასე რომ, რა შეიძლება იყოს ამ ურთიერთობების პერსპექტივა ამ ძალიან შემაშფოთებელ გარემოებაში? In these very disturbing circumstances. It is common practice for ასეთია ჩამოყალიბებული პრაქტიკა მტრული ხელისუფლებების მიერ იმ ქვეყნის ახალი ხელისუფლების შესამოწმებლად, რომელსაც უპირისპირდებიან. ჩემი აზრით, ეს ხდება ახლა რუსეთში. თუნდაც სამხედრო წვრთნები, რომელსაც ატარებენ, ამის შემადგენელია. შეერთებულ შტატებს და რუსეთს შესაძლოა არ ჰქონდეთ ერთმანეთთან შეგუების ინტერესი, მაგრამ არც ამ კონფლიქტში ჩართვის ინტერესი აქვთ. ასე რომ, ეს ძალიან დელიკატური ცეკვაა. ისინი ორივე ცეკვავენ. And they are both dancing. როგორც უკვე გითხარით, სრულად ეს ინტერვიუ უკვე შეგეძლებათ ნახოთ ხვალიდან ჩვენს ვებგვერდსა და Facebook-ის გვერდზე. ახლა კი რეზი ქოიავას სიუჟეტ შემოგთავაზებთ. 35 წელი გავიდა ჩერნობილის კატასტროფიდან ამ მოვლენას 2019 წელს HBO-მ თქვენთვის ალბათ ყველასთვის ცნობილი სერიალი მიუძღვნა, რომელმაც ძველი ნარატივების გახსენება და ახალი ნარატივების წარმოქმნა გამოიწვია და ასევე ამ ნარატივებს შორის კონფლიქტ შეუწყო ხელი. სწორედ ამაზე იქნება რეზი ქოიავას სიუჟეტი. 1983 წლის ნოემბერში ამერიკულ ტელეარხ ABC-ზე გავიდა ფილმი მომდევნო დღეს, რომელიც ატომური ომის საშინელებებს ეხებოდა. იგი 100 მილიონმა ადამიანმა, ქვეყნის მოსახლეობის თითქმის მესამედმა ნახა. ეს სატელევიზიო ფილმებისთვის დღემდე მოუხსნელი რეკორდია. მომდევნო დღეს არამხოლოდ კულტურულ მოვლენად, არამედ კოლექტიურ ტრავმადაც იქცა. 1983 წელს ჰიროსიმას შემდეგაც კი ცოტა თუ იაზრებდა ატომური ომის რეალურ შედეგებს, რომელზეც როგორც მოსალოდნელ მოვლენაზე, მაშინდელ საინფორმაციო სიახლეებში რეგულარულად საუბრობდნენ. ფილმმა დეტალურად აჩვენა, რომ ბირთვული დარტყმების გაცვლა არამხოლოდ რამდენიმე აფეთქებაა დიდი რაოდენობის მსხვერპლით, არამედ ყველაფერი ცოცხალის განადგურება მრავალი წლის განმავლობაში. კოშმარი, რომელიც მაშინ ამერიკელთა მესამედმა ნახა, მათ გონებაში დიდხანს დარჩა და ცივი ომის მიმართ დამოკიდებულება კარდინალურად შეცვალა. მაშინ ნებისმიერ ფასად გამარჯვების იდეა უკვე კარგ წამოწყებად არ მოსჩანდა. ცხადია, იყვნენ სკეპტიკოსები, რომლებიც აცხადებდნენ, რომ კატასტროფის მასშტაბები ფილმში გადაჭარბებულია. პაციფისტები კი პირიქით ამბობდნენ, რომ იქ ყველაფერი შელამაზებულია და რეალობაში უარესადაც კი იქნება. რესპუბლიკური პარტიის ზოგიერთი აქტივისტი ფილმის ჩვენების შეჩერებასაც კი ცდილობდა, რადგანაც მათი აზრით მსგავსი ლიბერალური პროპაგანდა ამერიკული სამხედრო კომპლექსის განვითარებას შეაფერხებდა. პრეზიდენტმა რონალდ რეიგანმა ფილმი ჩვენებამდე ერთი კვირით ადრე ნახა და დიდი შტაბეჭრილების ქვეშაც დარჩა. დიდწილად სწორედ მომდევნო დღის წყალობით სამი წლის შემდეგ მოეწერა ხელი ახლო და საშუალო მანძილზე მოქმედი რაკეტების ლიკვიდაციის შეთანხმებას. ხელმოწერის დროს რეიგანმა ფილმიდან მონაკვეთიც კი აცდირა. 36 წლის შემდეგ ისტორია ნაწილობრივ HBO-ს 5-სერიან ტელეფილმ ჩერნობილთან დაკავშირებით განმეორდა. სულ მცირე კოლექტიური ტრავმის ნაწილში. ორივე ტელეფილმს რადიოაქტიური საშინელების დამაჯერებელი სურათი აერთიანებს. საშინელების, რომელიც არა მიღმიერიან კოსმოსიდან მოსულია, არამედ აბსოლუტურად რეალური. პოპულარობის თვალსაზრისითაც ფილმები მსგავსია. ცხადია, ერთდროულად 100 მილიონ ადამიანს ჩერნობილი ტელეეკრანზე არ უნახავს, თუმცა დღეს რთულია იმ ადამიანის პოვნა, ვისაც ამ სერიალის შესახებ არაფერი სმენია. არის პარალელები იმაშიც, თუ რა როლი ითამაშეს ტელეფილმებმა ამერიკულ-რუსულ ურთიერთობებში. მომდევნო დღეში საბჭოთა ჯარები ცხადი აგრესორები არიან, თუმცა იქ სპეციალურად ბუნდოვანი რჩება, თუ ვინ დააჭირა პირველად ხელი წითელ ღილაკს. მიუხედავად ამისა, ფილმში მთავარი აქცენტი ბირთვული ომის დაუშვებლობაზეა, რამაც საერთაშორისო დათბობას შეუწყო ხელი. ჩერნობილში რეალურად მთავარი გმირი საბჭოთა ხალხია. ასეთი კეთილგანწყობილი და ადგილობრივ კულტურასა და დეტალებზე აქცენტირებული ფილმი დასავლურ სამყაროს მგონი არც შეუქმნია. თუმცა ფილმის მთავარი გაზავნილი ტყუილის საფრთხეზე ამჟამინდელ რუსულ-ამერიკულ ურთიერთობებში მარტივად ინტერპრეტირდება გამოწვევათ. ჩერნობილის ყურებისას მარტივად შეიძლება მოხვდე ხაფანგში, რომ იქ ყველაფერი რუსეთზე და რუსებზეა. ფილმში ნაჩვენები საბჭოთა ბიუროკრატიის უსულო მანქანა ამჟამინდელი რუსეთის ხელისუფლების პირდაპირ სახეხათად მოსჩანს. თუმცა ასეთი ინტერპრეტაცია მთლად ის არ არის, რაც ავტორებს გონებაში ჰქონდათ. ფილმის შემოქმედი კრეიგ მაზინი საერთოდ ეჭვით უყურებს ინტერპრეტაციებს და ამიტომაც სერიალის პარალელურად დაიწყო პოდკასტი, სადაც თითოეულ სერიაზე დეტალურად საუბრობდა. პირველ გამოშვებაში იგი ხსნის, თუ საიდან გაჩნდა სერიალის იდეა. მაზინმა მთელი ცხოვრება ნარატივის ბიზნესში იმუშავა, წერდა სცენარებს, ქმნიდა ისტორიებს. ძირითადად ეს მსუბუქი კომედიები იყო და მაზინის ნიჭი მიზნობრივად არ იხარჯებოდა.
თუმცა ისტორიების სხვაგვარი შეიძლება იყოს და ნარატორული ხელოვნება მარტივად შეიძლება მასობრივი განადგურების იარაღად გადაიქცეს. სწორედ ამაზე საუბრობს მაზინი საკუთარ პოდკასტებში, რომ ხელოვნებამ შესაძლოა შექმნას ნარატივები, ხოლო შემდეგ ისინი ბოროტების ძალებმა გამოიყენოს. სერიალის იდეის დამუშავება მაზინმა ჯერ კიდევ 2015 წელს დაიწყო, ხოლო შემდეგ მოხდა საპრეზიდენტო არჩევნები შეერთებულ შტატებში და პრობლემა კიდევ უფრო აქტუალური, ხოლო ფილმი კიდევ უფრო მნიშვნელოვანი გახდა. ჩვენ ხშირად გვესმის, რომ ისტორიას გამარჯვებულები წერენ და ამ გამოთქმას ისე აღვიქვამთ, თითქოს ეს აუცილებლად პოსტფაქტუმ ხდება. ჯერ გაიმარჯვეს, ხოლო შემდეგ დაწერეს. თუმცა ზოგჯერ ეს ერთდროული, ან უკუმიმართულების მქონე პროცესიც კია. როგორც მაგალითად 2019 წლის უკრაინის არჩევნებზე მოხდა, სადაც გაიმარჯვა ისტორიამ, რომელიც არჩევნებამდე ჯერ კიდევ 5 წლით ადრე დაიწერა. ამერიკის შეერთებული შტატების ნახსენებ არჩევნებში კი გაიმარჯვა არა ერთმა ისტორიამ, არამედ იგავების ნაკრებმა. როგორია ტყუილის ფასი? პროფესორ ლეგასოვის ამ შეკითხვით იწყება ჩერნობილი და მომდენო 5 საათი სწორედ ამ შეკითხვაზე პასუხს ეწყვნება. ტყუილი აქ მრავალსახოვანია და საბჭოთა ხელისუფლებას, ან უშიშროების სამსახურს მასზე მონოპოლია არ გააჩნია. არანაკლებ საშიში აფეთქების დროს სადგურის ხელმძღვანელი ინჟინერი დიატლოვიც, რომელიც თავად აფეთქების შემდეგაც კი, როდესაც უტყუ ამ მტკიცებულებებს ხედავს, რომ რეაქტორის ბირთვი აფეთქდა, მაინც უარს აცხადებს დაიჯეროს ეს ფაქტი. თუმცა მთავარ ბოროტმოქმედად საბოლოო ჯამში საბჭოთა ატომური ენერგეტიკის წარმატების შესახებ ნარატივი აღმოჩნდება. სწორედ ამ ისტორიის დასაცავად ხელისუფლებამ დამალა ანგარიში 1975 წელს ლენინგრადის ატომურ ელექტროსადგურზე მომხდარი ინციდენტის შესახებ. ეს ანგარიში, რომ ჩერნობილის ატომური ელექტროსადგურის პერსონალისთვის ხელმისაწვდომი ყოფილიყო, მათ ეცოდინებოდათ, რომ ღილაკი AZ-5, რომელიც მათ ერთგვარ მუხრუჭად მიაჩნდათ, რეალურად მათ პირობებში არამხოლოდ არ იმუშავებდა, არამედ რეაქტორის პირდაპირ აფეთქებას გამოიწვევდა. ამ ნარატივის ჩარჩოში საბჭოთა პროპაგანდის მიერ ხდებოდა პრიპიატსა და მის შემოგარენში რადიაციის შესახებ მონაცემების შემცირებაც. თავად მაზინი კონკრეტულ დეტალებში არც ერთხელ არ შესულა, როდესაც საკუთარ გზავნილს შიფრავდა. მის ნაცვლად ეს მწერალმა სტივენ კინგმა გააკეთა. შეუძლებელია უყუროთ ჩერნობილს და არიფიქროთ ტრამპზე. ისევე როგორც ისინი, ვინც პასუხისმგებელი იყვნენ რუსულ რეაქტორზე, ისიც არაკომპეტენტური ადამიანია, ვისაც მინდობილი აქვს უდიდესი ძალა, ეკონომიკური და გლობალური, და მას ეს არ ესმის. ძალიან სასიამოვნოა, რომ თქვენ უყურებთ და უყურებთ გონიერად, უპასუხა კინგს მაზინმა. მართლაც, მიუხედავად იმისა, რომ თანამედროვე ხელოვნების ყველა ნიმუშის ტრამპთან დაკავშირება რუსეთიდან შესაძლოა კომიკურად ჩანდეს, ამერიკელებისთვის ბევრად უფრო ლოგიკურია ფილმები და სერიალები საკუთარ პრობლემებზე გადაიღონ, რაც მათ გააკეთეს კიდეც. და აქ საქმე არამხოლოდ ტრამპშია, არამედ მაგალითად გლობალური დათბობის უარყოფაში. ან იმ კორპორაციებში, რომლებიც ნავთობს და ბუნებრივ აირს ფრაკინგის გზით მოიპოვებენ და ამ ნარატივის უსაფრთხოებაში დიდ ფულსაც კი აბანდებენ. მიუხედავად იმისა, რომ ეკოლოგთა დიდი უმრავლესობა სრულიად საწინააღმდეგო მოსაზრებაზეა. სერიალი მარტივად იყოფა ორ ისტორიად. ერთი ემის შესახებ, თუ რა მოხდა უშუალოდ ატომურ ელექტროსადგურზე აფეთქებამდე. თუმცა აფეთქების მომენტში იგი სრულდება და იწყება სხვა ისტორია, გმირობაზე. ჩერნობილის ისტორიის შესწავლისას მაზინი გაოცებული იყო, თუ როგორ თავდადებულად მუშაობდნენ ისინი, ვინც კატასტროფის შედეგების ლიკვიდაციაში მონაწილეობდნენ. მაზინისთვის რთული დასაჯერებელი იყო ლიკვიდატორების უმრავლესობის ეს აბსოლუტურად კინემატოგრაფიული გმირობა. ცხადია, ბევრს არამხოლოდ საბჭოთა კავშირში, არამედ მსოფლიოშიც ჯერ კიდევ არ ესმოდა რადიაციის რეალური საფრთხე. თუმცა ისიც კი, რაც მათ იცოდნენ, სრულიად საკმარისი უნდა ყოფილიყო, რომ მსგავს სამუშაოს მოკრძალებული ანაზღაურების სანაცვლოდ არ დათანხმებოდნენ. მაგრამ აქ ამუშავდა ვალდებულების კონცეფცია. თუმცა მაზინმა ბოლომდე ვერ გაიაზრა ამ კონცეფციის არსი, მაგრამ მან ზუსტად გაიგო, რომ ადამიანებს გმირობისკენ უბიძგებდა არა იმდენად სისტემის წინაშე შიში, არამედ პირიქით მისი რწმენა. სერიალის თანმდევ პოდკასტში მაზინი პირდაპირ ამბობს, რომ მართალია ჩერნობილი მხოლოდ საბჭოთა კავშირში შეიძლება მომხდარიყო, მაგრამ მასთან გამკლავებასაც მხოლოდ იქ თუ შეძლებდნენ. იგი აღფრთოვანებული იყო იმით, თუ როგორ ორგანიზებულად მოხდა პრიპიატის ევაკუაცია. როგორც ცდილობდა ელექტროსადგურის უმცროსი, ფაქტიურად უდანაშაულო პერსონალი ყველაფრის გამოსწორებას საკუთარი სიცოცხლის ფასადაც კი. მაზინი ასევე იხსენებს შეერთებულ შტატებში 1979 წელს Three Mile Islandის ატომურ ელექტროსადგურზე მომხდარ ინციდენტს, რომელიც დროსაც კატასტროფა არ მოხდა და არავინ დაღუპულა. მაგრამ მიუხედავად ამისა, მაზინი აბსოლუტურად დარწმუნებულია, რომ იქ რომ ჩერნობილის მსგავსთაბის მოვლენას ქონოდა ადგილი, შედეგები გაცილებით უარესი იქნებოდა. ამას გარდა, სერიალში არ არის მკაფიო დაყოფა საბჭოთა ხელისუფლებასა და საბჭოთა ხალხს შორის. იყოფა ყველა მატყუარებად და იმ ადამიანებად, ვინც ამ ტყუილისგან იტანჯება. როგორ პარადოქსულადაც არ უნდა ჟღერდეს, სწორედ ასეთი მიდგომაა რუსული პროპაგანდისტვის გაცილებით უფრო სახიფათო. როგორც არ უნდა ეცადა კრეიგ მაზინს გაეკონტროლებინა ნარატივი საკუთარი სერიალის ირგვლივ, ეს მაინც შეუსრულებელი ამოცანაა. მაგალითად იმიტომ,
რომ რუსეთის ტერიტორიაზე მოხვედრის შემდეგ ჩერნობილი ადგილობრივ ნარატივებში იჭრება და მაშინ იმას, თუ რა ჩაიფიქრა ავტორმა, მეორე ან მესამე ხარისხოვანი მნიშვნელობა აქვს. ჩერნობილიც სწრაფად ჩაეწერა რუსეთში მისთვის წინასწარ დაუგეგმავ კონტექსტში. ჩერნობილის მთავარი გამაღიზიანებელი რუსი მაყურებლისთვის არის ის, რომ ამერიკელები მასში რუსულ ისტორიას წერენ. ეს გამაღიზიანებელი სხვადასხვაგვარად მოქმედებს და არა ყოველთვის სერიალის შემქმნელების წინააღმდეგ. ბევრმა მაყურებელმა აღიარა, რომ ამოცანას HBO უკეთესად გაუმკლავდა, ვიდრე ამას რუსეთში შეძლებდნენ. გამოცემა DTF-ის თანამშრომელმა 5 ივნის ტვიტერზე დაწერა, რომ სერიალის გამოსვლის შემდეგ მან პირველად ნახა ყვავილები ატომურ ელექტროსადგურზე ავარიის შედეგების ლიკვიდატორთა ძეგლთან. სხვები უფრო სკეპტიკურად არიან განწყობილი და თანახმა არიან მსგავს გარიგებაზე მხოლოდ დეტალებისადმი უფრო მეტი ყურადღების შემთხვევაში. აქედან გამომდინარეობს პრეტენზიები სრულიად მცირე ეპიზოდების მიმართ. ლიბერალურ პუბლიკაშიც კი ბევრი აღნიშნავდა, რომ რუსული ისტორია ჩერნობილის ამ ვერსიაში ზედმეტად დასავლურია სტრუქტურის მიხედვით და მორგებულია დასავლურ ნარატივებს, ხოლო ამ პროცესის დროს დამატებით კიდევ დეტალებს კარგავს. ამის შესახებ მაგალითად New Yorker-ის რეცენზიაში დაწერა მაშა გესენმა. კიდევ ერთი ნარატივი, რომელშიც ჩერნობილის შემთხვევით ხვდება, არის იძულებით არჩევანზე, რომელიც რუსებმა დასავლეთთან საკუთარ ურთიერთობაში უნდა გააკეთონ. მათ, ვინც ადრე თავისუფლად უხამებდა ერთმანეთს საკუთარ რუსულ და საზღვარგარეთულ საქმეებს, რუსულ-ამერიკული დაპირისპირების ახალ ტალღაზე იგრძნეს, რომ მათ ულტიმატუმი წამოუყენეს. ან თქვენ აქტიურად ეწინააღმდეგებით რუსულ ხელისუფლებას, ან ხართ მისი მოკავშირე. ამ კონტექსტში საბჭოთა ხალხის ქება საბჭოთა სისტემის ტყუილის გამოაშკარავების ფონზე პოლიტიკურ ქმედებას წარმოადგენს. ეს საკუთარ რეცენზიაში კოლტარუზე ზინაიდა პრონჩენკომ აღნიშნა. შეკითხვაზე, ვის ჭირდებით ასეთი რადიოაქტიურები, ჩერნობილის შემქმნელები პასუხობენ: ყველას, ყველას ჭირდებით. უბრალოდ მოუმატეთ თქვენს ქულებს თავისუფლებაში, თანასწორობასა და ძმობაში. ცხადი, ამ ლოგიკაში არის დიდი ხვრელი. იმ ადგილას, სადაც არ არის გათვალისწინებული, რომ სერიალის შემქმნელები საერთოდ არ ცდილობდნენ რუსულ აუდიტორიასთან საუბარს. თუმცა, როგორც აღნიშნეთ, როდესაც მათი ნაწარმოები უცხო ნარატივში ხვდება, ავტორთა მიზნებს უკვე მნიშვნელობა არ აქვს. თანამედროვე რუსული სისტემის ყველაზე მტკივნეულ ადგილს კი ჩერნობილი თითქმის მიზანმიმართულად ურტყამს. როდესაც სერიალი იღებს პასუხისმგებლობას სიმართლეზე და ტყუილის გავრცელებასთან ბრძოლაზე, თუნდაც ამერიკულ საარჩევნო კონტექსტში თანამედროვე რუსეთის გარეშე საუბარი არ გამოდის. და ეს ცხადია, ერთგვარი ჩარევაა, შეტევა სიმართლით. და ის ფაქტი, რომ რუსი მაყურებლების უმრავლესობამ სერიალის სიმართლე მიიღო და რუსულ ისტორიაში ამერიკული ჩარევა დაუშვა, ეს სისტემისთვის შემაშფოთებელი ნიშანი და მკვეთრი გამოწვევაა. ამ გამოწვევას კი უკვე უპასუხა რუსულმა პროპაგანდამ. ჩერნობილზე პასუხისას რუსულმა პროპაგანდამ საკუთარი მეთოდი გააშიშვლა, სადაც ორი ნარატივი არსებობს: საშინაო და საგარეო, რომლებიც ერთმანეთისგან განსხვავდებიან. საშინაო უფრო მარტივია და მას ლოიალური მედია აჟღერებს. აქ ბრძოლის მეთოდი ყველაზე პირდაპირია. უწოდო ყველაფერს რუსოფობია და მიკროსკოპით ეძებო შეცდომები და უზუსტობები. თუმცა არსებობს მეორე ნარატივიც, საგარეო, რომელსაც რუსეთი სამყაროს თავაზობს. და მასში ყველაფერი სხვაგვარადაა. რაშა თუ და იმ საკუთარ გამოხმაურებაში სერიალის მხატვრული ღირებულება შეაქო და მხოლოდ ოდნავ აღნიშნა, რომ სრული ავთენტურობა მასში მაინც არ იგრძნობა. სხვა მასალაში უკრაინას შეეხნენ, რომ იყო ჩერნობილი, იყო მართლაც ყველაფერი საშინლად. მაგრამ დღეს ამ ქვეყნის ტერიტორიაზე სხვა რეაქტორებიც მუშაობენ და ისინიც ასევე სახიფათო არიან. ეს ორი ნარატივის სიტუაცია ზოგჯერ კომიკურ სახეს იძენდა, როდესაც ერთი და იგივე სიტყვების ინტერპრეტირება სხვადასხვაგვარად ხდებოდა. სიახლე, რომ კულტურის მინისტრმა მედინსკიმ სერიალი დადებითად შეაფასა, ტელეარხ ცარგრადმა გამოაქვეყნა სათაურით, რომელიც საპირისპიროზე მიუთითებდა. საბოლოოდ ყველაფერი მართლაც აქამდე დადის, ნარატივების ომებამდე, დასავლურის, იდეალიზებულის, სადაც ყოველთვის სიმართლე იმარჯვებს. თუმცა ეს სიმართლე ზოგჯერ თავად ნარატივის სისავსეს უნდა მოერგოს და ევრაზიულის, ფატალისტურის, იმის, რომ ყველაფერი რთულადა, რომ ყველგან ნიუანსებია, არ შეიძლება შავად და თეთრად დაყოფა, ხოლო თუ ვინმე სიმართლეზე ერთპიროვნულ პრეტენზიას აცხადებს, იგი აუცილებლად იტყუება. ზოგადად რთულია კამათ იმაზე, რომ ნარატოველ ხელოვნებაში რაშა თუდეი, საგარეო საქმეთა სამინისტრო და პრეზიდენტის ადმინისტრაცია უდავოდ უფრო ცუდად მუშაობს, ვიდრე ჰოლივუდი. ჩერნობილი ამასთან მიზნად ამით თავის მოწონებას არ ისახავდა, მაგრამ რუსული პროპაგანდის მანქანისთვის რთულია ეს საფრთხე არ შეიმჩნიოს. გასაგებია 1986 წელი, მაგრამ რა იქნება თუ ხვალდი საუბრებენ სკრიპალებზე, ყირიმსა და უკრაინის აღმოსავლეთზე. შეძლებს კი რაშა თუდეი, რომლის მთავარმა რედაქტორმაც დაწერა სცენარი ჩავარნილი ფილმისთვის ყირიმის ხიდი, მოყვეს ისტორია უფრო დამაჯერებლად. ცხადია, საკუთარ საინფორმაციო და არამხატვრულობაზე ეს ინსტიტუტები ჯერ კიდევ მყარად დგანან. მაგრამ კრეიგ მაზინის მთელი კეთილგანწყობის მიუხედავად, ჩერნობილის საფრთხეს ისინი მაინც მკაფიოდ გრძნობენ. ჯანმრთელობა თუ ეკონომიკა. პანდემიამ ეს დილემა თითქოს სრული სიმძაფით დააყენა ჩვენს წინაშე. თუმცა, რამდენად სწორია ამ ორი მოცემულობის ერთმანეთის მიმართ დაპირისპირება, ამის შესახებ მათე გაბიცინაშვილი მოგვითხრობს საკუთარ სიუჟეტში. ჯანმრთელობა თუ ეკონომიკა. საზოგადოება ყალბი დილემის წინაშე.
დღევანდელ დღეს გლობალური კატასტროფის უდიდეს რისკს არ წარმოადგენს ეს, არამედ ის გამოიყურება ასე. შემდეგ 10 წლეულების განმავლობაში თუ რამე მოკლავს 10 მილიონზე მეტ ადამიანს, დიდი ალბათობით ის ძალზე გადამდები ინფექციური ვირუსი იქნება და არა ომი. არა ჭურვები, არამედ მიკრობები. ნაწილობრივ ამის მიზეზი გახლავთ ის, რომ ჩვენ უზარმაზარი თანხების ინვესტიცია მოვახდინეთ ბირთვულ შეკავებაზე და ძალიან ცოტა ინვესტიცია გავაკეთეთ იმ სისტემების განვითარებაში, რომლებმაც უნდა შეაჩეროს ეპიდემიები. ჩვენ არ ვართ მზად მომდევნო ეპიდემიის წინაშე. 2015 წელს, როდესაც Microsoft-ის დამფუძნებელი და ცნობილი ფილანთროპისტი Bill Gates-ი თავის ცნობილ ტედის მოხსენებაში სამყაროს აფრთხილებდა მოსალოდნელი პანდემიისა და მასთან გასამკლავებლად გლობალური მოუმზადებლობის შესახებ. ზუსტად იმ წელს და იმ დროს ასევე გამოქვეყნდა ლონდონის ეკონომიკური სკოლის პროფესორის იან მარტინისა და მასაჩუსეტსის ტექნოლოგიური ინსტიტუტის პროფესორის ბობ პინდიკის ნაშრომი, სახელწოდებით კატასტროფების თავი და ნაწილება, სცილასა და ქარიბდას უცნაური ეკონომიკა. სცილა და ქარიბდა, ეს მეტაფორული მითითება ჰომეროსის ოდისეაზე, რომელშიც ჰომეროსმა აღწერა ოდისევსის ხიფათებით სავსე თავგადასავალი. ამ ეპიკურ პოემაში ოდისევს მორიგი დაბრკოლების დაძლევა უწევს, როდესაც მან ორ კლდეს შორის უნდა გაიაროს, რომლებზეც ბინადრობენ ზღვის მონსტრები. ერთ მხარეს სცილა, ექვსთავიანი ურჩხული და მეორე კლდეზე ქარიბდა, რომელიც განასახიერებდა უზარმაზარ მორებს და ეს მონსტრები სრუტეში გემების გასვლას შეუძლებელს ხდიდა. ერთის მხრივ ქარიბდა ქმნიდა მორებს, რაც მთლიანად გემს შეძირავდა, ხოლო მეორის მხრივ სცილა, რომელიც ნაპირზე გადასულ მეზღვაურებს შეჭამდა. თავდაპირველად ოდისევსი იძულებულია თავიდან აიცილოს ორივე, მაგრამ ის ამას ვერ ახერხებს, ამიტომ ის იძულებულია გააკეთოს არჩევანი ამ ორი მიმართულებიდან, რომელი გზით წავიდეს. ეკონომიკურ ტერმინზე რომ აღწეროთ, ოდისევსმა დანახარჯებისა და სარგებლის ანალიზის მეთოდის გამოყენებით გააკეთა არჩევანი. ერთის მხრივ სცილას მხარეს ნაპირზე გადასვლით მან შეიძლება რამდენიმე ეკიპაჟის წევრი დაკარგოს, ხოლო ქარიბდას მორევმა მას შეიძლება მთლიანად გემი თავის ჯარისკაცებით წაართვას. ამიტომ ოდისევსმა აირჩია ქარიბდასთვის თავი აერდიდებინა და სცილას მხრიდან გაეკვლია გზა. ერთი სიტყვით ფრაზა სცილასა და ქარიბდას შორის აღწერს ისეთ მდგომარეობას, როდესაც გაჭედილი ხარ ორ არჩევანს შორის და ორივე მხრიდან საფრთხეა მოსალოდნელი. საინტერესოა, რა უნდა მოვიმოქმედოთ თანამედროვე კატასტროფებთან დაკავშირებით, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც ქარიბდას მსგავსად საფრთხე ექმნება მთელ ხომალდს, ანუ მთელ საზოგადოებას, მთელ გლობალურ სამყაროს. ჰომეროსის ოდისეიდან ჩვენს მიერ ხსენებული პასაჟი ჩემი აზრით კარგად და საუკეთესოდ აღწერს კორონავირუსის პანდემიასთან ბრძოლაში მრავალი ექსპერტის მიერ დახატულ და წარმოდგენილ ედგვარ ჩიხს. ედგვარ არჩევანს, არჩევანის დილემას, ერთის მხრივ საზოგადოებრივ ჯანმრთელობასა და მეორის მხრივ ეკონომიკას შორის. დილემა მდგომარეობს შემდეგში: თუ გვინდა დავიცვათ საზოგადოებრივი ჯანმრთელობა და გადავარჩინოთ სიცოცხლე, მაშინ ჩვენ იძულებული ვართ გავაჩეროთ ეკონომიკა. ან თუ პანდემიისას ჩვენ გვინდა კიდევ უფრო მეტად გახუსნათ ეკონომიკა, მაშინ უნდა ვიკითხოთ, ეს რამდენი ადამიანის სიცოცხლეს დაჭდება. რეალურად ეს დილემა ყალბია. ის აბუნდოვანებს ერთ კრიტიკულად მნიშვნელოვან გარემოებას, რომ პანდემიები არ არის ის დრო, როდესაც მსგავსი დილემები შესაძლებელია. თუმცა ამ საკითხს ეკონომიკური ლინზიდან რომ შევხედოთ, ეს დიქოტომია, რომ ან უნდა ავირჩიოთ ეკონომიკა, ან უნდა ავირჩიოთ საზოგადოებრივი ჯანმრთელობა, ყალბია. ასეთ ყალბ დაპირისპირებებს, რომლის მიზანიცაა გავლენა მოახდინოს პოლიტიკურ გადაწყვეტილებებზე, რა თქმა უნდა დიდი ხნის ისტორია აქვს. მაგალითად, ჯერ კიდევ მე-19 საუკუნის ქალაქებში, სადაც ბიზნეს ოლიგარქთა რიცხვი ერთიორად გაორმაგდა, მსგავსად დღევანდელისა, ისინი ცდილობდნენ საკუთარი ინტერესების გადარების მიზნით გავლენა მოეხდინათ საჯარო გადაწყვეტილებებზე. ეს ხშირად ნიშნავდა უარს ისეთ რეგულაციებზე, რომელიც ავალდებულებდა მათ ფირმებს სამედიცინო გამოკვლევების დაკეთებას, რადგან მას შეიძლება მათი ქონების ღირებულება შეემცირებინა. ხშირად ისინი სანიტარული შემოწმების ვალდებულებების წინააღმდეგაც კი გამოდიოდნენ, რაც მაგალითად თავის დროზე მემამულეებს ავალდებულებდა საცხოვრებელი პირობების გაუმჯობესებას და ასე შემდეგ. სინამდვილეში კი საზოგადოებრივი ჯანმრთელობა ეკონომიკის ჯანსაღად ფუნქციონირების მთავარი წინაპირობაა.
დროთა განმავლობაში საზოგადოებრივი ჯანმრთელობის სფეროში ადეკვატური ინვესტიციების კლებამ, მასობრივმა პრივატიზაციამ და სტრატეგიული დანიშნულების სამედიცინო ჰოსპიტლებისა და მათთან დაკავშირებული ინფრასტრუქტურის პროფილის ცვლილებამ პანდემიის მართვა არაერთ ქვეყანაში გააუარესა, რამაც აუცილებელი გახადა ხანგრძლივადიანი ჩაკეტვა, რაც რა თქმა უნდა ეკონომიკურად საზიანოა. საზოგადოებებს და მათ ეკონომიკებს არა მხოლოდ პანდემიის პერიოდში ესაჭიროებათ ძლიერი საზოგადოებრივი ჯანდაცვის სისტემების მხარდაჭერა. არაერთი კვლევა აჩვენებს, რომ იმ ეკონომიკებს, რომლებსაც სუსტი საჯარო ჯანდაცვის სისტემა აქვთ, უფრო მეტად უჭირთ ეკონომიკური ზრდის შენარჩუნება. კვლევები ასევე აჩვენებს, რომ ქვეყნები, რომელთა მოსახლეობას ჯანმრთელობის უკეთესი მდგომარეობა აქვს, უფრო მაღალი შემოსავლით ხასიათდებიან. მხოლოდ უკანასკნელი 2000 წლების მანძილზე მრავალი ვირუსული დაავადების აფეთქება მოხდა, მაგალითად როგორიცაა ებოლა, ზიკა, ნიპა, ფრინველის გრიპი, H1N1, SARS-ი და MERS-ი. 2020 წელს, მესამე 10 წლეულის პირველივე დღეს, სამყარომ ახალი ვირუსის წინაშე გაიყვიძა, რომელმაც თვალსაჩინო გახადა ყველა ის ინსტიტუციური ჩავარდნა, რომელიც 10 წლეულების განმავლობაში, როგორც არასწორი ეკონომიკური პოლიტიკის, ასევე არასწორი საზოგადოებრივი ჯანდაცვის პოლიტიკის შედეგი იყო. ეს არ არის პირველი პანდემია, რომლის გამოწვევის წინაშეც სამყარო დადგა და რა თქმა უნდა, ეს არც უკანასკნელი იქნება. პრინციპში არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, რომელ გლობალურ გამოწვევაზე ვილაპარაკებთ. იქნება ეს ესპანური გრიპი 1918 წელს, გრიპის პანდემია 1957 წელს, აივში ცისკრიზისი, SARS-ი, ხორის გრიპი, ებოლა. ყველა მათგანის დროს ყოველთვის არსებობდა სინათლე მეორე მხარეს და ასევე გაკვეთილები, რომელიც ამ პანდემიებისგან უნდა ესწავლა კაცობრიობას. ყველა ამ პანდემიის გამოცდილება ერთსა და იმავე კითხვას ბადებს: რა ისწავლა კაცობრიობა წარსულით, ისი გამოყენებითაც მას შეუძლია მომავალი კრიზისების შერბილება. სწორედ ამ კითხვაზე გვაფიქრებს ტორონტოს უნივერსიტეტის პროფესორის ჯოშუა განსის წიგნი „ეკონომიკა COVID-19-ის ეპოქაში“. ამ მოკლე ხანში COVID-19-ის პანდემიის შესახებ უამრავი ინფორმაცია შეიქმნა, რომელთა დიდი ნაწილი ტყუილია, და უამრავი მოსაზრება გამოითქვა, რომელთა დიდი ნაწილი შორსაა მეცნიერული დასაბუთების სტანდარტისგან. უმეტესი ჩვენგანი იმდენად ჩაძირული ვართ ამ ინფორმაციული ყოველდღიურობის ეპიცენტრში, რომ ხშირად ძალიან რთულია ფართო სურათის დანახვა. ამ წიგნში პროფესორი განსი ცდილობს პანდემიით გამოწვეული ყოველდღიური ქაოსიდან თავის დაღწევას და დისტანცირებას, სათა მან სისტემურად მოახერხოს და დაინახოს, თუ როგორ ხდება ეკონომიკური არჩევანის გაკეთება პანდემიის საპასუხოდ. იგი აანალიზებს პანდემიური ეკონომიკის ფაზებს: ვირუსის შეკავებიდან გადატვირთვამდე, შემდეგ კი აღდგენიდან გამოცოცხლების ფაზამდე. ამ წიგნში პროფესორი განსი გვაფრთხილებს ერთის მხრივ საზოგადოებრივ ჯანმრთელობასა და მეორის მხრივ ეკონომიკას შორის გასაკეთებელი ყალბი არჩევანის შესახებ, რომელიც თითქოს ჰომეროსის ოდისეაში ოდისევსის მიერ სცილასა და ქარიბდას შორის გასაკეთებელ არჩევანს გავს. ერთი სიტყვით, ეს წიგნი ეკონომიკა COVID-19-ის ეპოქაში მნიშვნელოვანი და აუცილებელი საკითხავია მათთვის, ვინც დაინტერესებულია პანდემიით გამოწვეული დღევანდელი გლობალური კრიზისის გრძელვადიანი შედეგების ანალიზით. მიუხედავად იმისა, რომ COVID-19-ის წინააღმდეგ გლობალური ომი ჯერ კიდევ მოგებული არ არის, ვაქცინაციის დაწყებით გვირაბის ბოლოს თალი სინათლე აინც გამოჩნდა, თუმცა იმ იმედით, რომ ეს სინათლე გვირაბის მეორე მხრიდან მომავალი მატარებლის არ არის. მიუხედავად იმისა, რომ გარკვეული პერიოდის შემდეგ კაცობრიობა აუცილებლად დაუბრუნდება ნორმალურ მდგომარეობას, ნორმალურ ვითარებას, ის მაინც სრულებით განსხვავებული იქნება. ის არ იქნება ისეთი მდგომარეობა, როგორც მაგალითად 2019 წლამდე ცხოვრობდით. ისეთი ტერმინები, მაგალითად როგორიც არის ომამდელი და ომის შემდგომი, გამოიყენება 20 საუკუნის პერიოდის და ისტორიის აღსაწერად. სავარაუდოდ მომავალი თაობები ტერმინებს, როგორიც არის კოვიდამდელი და პოსტკოვიდური ეპოქა, გამოიყენებენ თანამედროვე ეპოქის აღსაწერად. საინტერესოა, რა მოხდება COVID-19-ის პანდემიის შერბილების შემდეგ. რა გაკვეთილები ვისწავლეთ ამ კრიზისიდან და რა დასკვნის გამოტანა შევძელით? თუმცა მიუხედავად იმისა, რომ ამაზე ლაპარაკი ჯერ მაინც ნაადრევია, მაინც არსებობს გარკვეული გამოცდილებები, რომლებისგანაც სწავლა უკვე სავსებით შესაძლებელია.
მაგალითად დღეს რომ გადავხედოთ სოფლიოს იმ ქვეყნებმა რომლებიც ყველაზე ახლოს იყვნენ წინა ეპიდემიურ აფეთქებებთან როგორც იყო SARS 2003 წელს და H1N1 2009 წელს მათ უფრო კაფიო გეგმები განახორციელეს და ნაბიჯები გადადგეს სხვა ქვეყნებზე უფრო ადრე მაგალითად როგორც არის ტაივანი, სინგაპური, სამხრეთ კორეა, იაპონია და ჩინეთი თუმცა მიუხედავად იმისა, რომ მათ თავიანთ გამოცდილებაზე დაყრდნობით და წარსულის გაკვეთილების გათვალისწინებით დროულად მოახერხეს ვირუსის საკუთარ ტერიტორიაზე შეკავება, მათ ეს პროცესი მაინც ძალიან ძვირი დაუჯდათ, რადგანაც მსგავსი ნაბიჯების გადადგმა სხვა ქვეყნებმა ვერ მოახერხეს. გლობალური ეკონომიკა ურთიერთდაკავშირებულია. თუ მხოლოდ რამდენიმე ქვეყანა ახერხებს პანდემიის წარმატებით მართვას, ეს მაინც უშლის ხელს მოსალოდნელ გლობალურ ზიანს. სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, ეპიდემიური აფეთქების მართვა გლობალური უნდა იყოს მაშინაც კი, თუ მისი უარყოფითი გავლენა საზოგადოების ჯანმრთელობაზე ლოკალურია. ისევე როგორც ამჟამინდელ კრიზისში, არც მეორე მსოფლიო ომში არ ჰქონდათ ეკონომისტებს წამყვანი როლი და მათი ექსპერტიზა ძირითადად გამოიყენებოდა მენეჯმენტსა და დაგეგმვაში. ამან ზოგიერთ მათგანს შესაძლებლობა მისცა მომავალზე ეფიქრათ. სიუჟეტის დასაწყისში ჩვენს მიერ ხსენებულ 2015 წელს გამოცემულ ნაშრომში მარტინი და პინდიკი წერენ: ბუნებრივია, ჩვენ ყოველთვის ვსურს თავიდან ავიცილოთ ყველა ასეთი კატასტროფა, მაგრამ მაშინაც კი, თუ ეს შესაძლებელია, რამდენადაა ეს მიზანშეწონილი. ამის ნაცვლად, რამდენად ჯობს თავიდან ავირიდოთ ზოგიერთი კატასტროფა და შევეგუოთ და გარდაულად მივიღოთ ზოგიერთი სხვა. თუ ასეა, რომელი უნდა ავიცილოთ თავიდან? ოდისევსისგან განსხვავებით, ჩვენ ღმერთებს ჩვენთვის ვერ მიმართავთ. ამის ნაცვლად, ჩვენ უნდა მივმართოთ ეკონომიკას. ეშმარით და ნაკულიან მეცნიერებას. კითხვას, რომელსაც პასუხი უნდა გავცეთ, შემდეგია. იმაზე დაყრდნობით, რაც ახლა ვიცით ამ გამოცდილებით, როგორი ეკონომიკური პოლიტიკა და როგორი საჯარო ინსტიტუტებია საჭირო, ამ მომავალ ასეთ კრიზის მომზადებული დახვდეთ. ამით ჩვენი გადაცემა დასრულებულია. შევხვდებით ერთმანეთს მომავალ ოთხშაბათს 23 საათზე 42 პარალელზე.